მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასეთ თემაზე. Რა რეაქცია იქნება, რომ გაიგებს თქვენს გადაწყვეტილებას, რასაც აპირებთ მის მიმართ. აბა ვნახოთ ერთი. Რა რეაქცია ექნება? Თქვენი გადაწყვეტილება, რომ გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან. Თქვენი გადაწყვეტილება არის, რომ გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან. Აბა ვნახოთ ერთი, მისი რეაქცია ამასთან დაკავშირებით. Როგორ მიიღებს ამ თქვენს გადაწყვეტილებას? Ვნახოთ აბა. Ბოდიშებით მოვა, თუ ისიც გავა თქვენი ცხოვრებიდან. Აბა ვნახოთ. Რამდენად ძვირფასი ხართ მისთვის, რამდენად ადვილად შეგელევათ, რამდენად ადვილად დაგთმობთ და ასე შემდეგ. Ვნახოთ. Რამდენი შეკითხვებია ხედავთ? Ვნახოთ აბა. Თქვენი გადაწყვეტილება, თქვენი გადაწყვეტილება, ვნახოთ ერთი, როგორ ჩანს და რა არის ეს. Ჯერ თქვენი მდგომარეობა მაინტერესებს. Მოდით, აი ასე გავაკეთოთ. თქვენი მდგომარეობა მაინტერესებს, აი ამ ურთიერთობაში. Როგორ გრძნობთ თავს? Როგორ გრძნობთ თავს? ვნახოთ. Როგორ გრძნობთ თავს? ვნახოთ აბა. Ურთიერთობა, რომელიც ცოტა არ იყოს განკურნებას საჭიროებს, რაღაცა სიტუაცია არის დამძიმებული, დაავადმყოფებული სიტუაცია, იცი, ნეგატიურად. Თქვენ გჭირდებათ დამამშვიდებლები, რაღაც ერთგვარი ფსიქოლოგიური ჩარევები, ფსიქოლოგიური დახმარება. ეს არის არკანი ვარსკვლავი. Სანამ თქვენსას მიაღწევდეთ, მანამდე არის რაღაც ესეთი დაძაბულობა, დაძაბულობა, ცოტა იყოს სიბრძნისგან შორს ხართ, ჭკუაგონებისგან ცოტა შორს ხართ. Თქვენებურად გესმით არსებული სიტუაცია. Აუჩქარებლად უნდა იმოქმედოთ, აჩქარება არ ივარგებს, ჯერ უნდა დამშვიდეთ, დაწყნარდეთ. ჩანაფიქრი, თქვენი ჩაფიქრებული მიზანი ცოტა არ იყოს შორს არის. მიაღწევთ მაშინ, როცა სამყარო ჩათვლის ამას საჭიროდ. Ვნახოთ აბა. Ах, як ამოვიდა ქვემოთ, ნახეთ, პიროვნება ამოდის, რომელიც გასვლას აპირებს ამ ურთიერთობიდან. Შეიძლება ეს თქვენ ხართ, თქვენ გინდათ გასვლა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თქვენ უბრალოდ დაასწრებთ მას. Თქვენ დაასწრებთ მას აი ამ ურთიერთობიდან გასვლაში, გესმით? Იმიტომ რომ არ გინდათ, რომ შეურაცხყოფილი იყოთ და ის იყოს შეურაცხყოფილი, გესმით? Ის იყოს მიტოვებული, ვიდრე თქვენ იყოთ მიტოვებული. რაღაც აი ესეთი პრინციპით მოქმედებთ. Და თქვენ, ვინაიდან და რადგანაც უკვე რაღაცა კითხვის ნიშნები გაჩნდა ამ ურთიერთობაში, გინდათ რომ დაასრულოთ და გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. Ვნახოთ აი ჩანს გასვლა. Ვნახოთ აბა ერთი, როგორ შეხვდება ამ თქვენს გადაწყვეტილებას კონკრეტული პიროვნება. Როგორ შეხვდება ამ თქვენს გადაწყვეტილებას? Ის ინტუიციით უკვე იგრძნობს. Ის ხუთი თითივით გიცნობთ თქვენ, თქვენს ხასიათს, თქვენს აი თუნდაც SMS-ების მიწერის დროსაც, თქვენს კილოს, თქვენს განწყობას, ის უკვე ცნობს თქვენს ხელწერას, ასე ვთქვათ. Მოდით ვნახოთ აბა მასზე, როგორ იმოქმედებს აი ეს თქვენი გადაწყვეტილება. Როგორ არის ჩაშავებული, მაგრამ მისი გააქტიურება ჩანს. Მისი გააქტიურება ჩანს, მისი ნაბიჯები ჩანს და ვნახოთ აბა ეს ნაბიჯები რას ნიშნავს. მას არ უნდა რომ დაკარგოთ, თუ უბრალოდ პატივმოყვარეობა ამოძრავებს. აბა ვნახოთ ერთი. ვნახოთ ეს ნაბიჯები რისკენ არის მიმართულები, მიმართული. მის პატივმოყვარეობას უსვავს ხალს. Თუ უბრალოდ თქვენი დაკარგვა არ სურს. Მისთვის რამდენად ძვირფასი ხართ? Აი ესე. Მისთვის რამდენად ძვირფასი ხართ? ეს ადამიანი თანდათანობით იგრძნობს თქვენს ფასს. Იგრძნობს, როცა დაკარგავთ და ძალიან იგრძნობს. Მაგრამ მერე უკვე გვიანი იქნება. Თქვენ უკვე გადაწყვეტილი გაქვთ 100%-იანი. 100%-იანი თქვენ გადაწყვეტილი გაქვთ, რომ მისგან გახვიდეთ. ნახეთ უკან სიულუეტი ჩანს.
Calis siluete, ძალიან ისეთი მკაცრი და ძალიან შეუვალი ადამიანი, რომელიც უბრალოდ ჩაკეტილია, გესმით, აღარ უშვებს ამ პიროვნებას თავის სამყაროში. Აღარ უშვებს. Ეს პიროვნება არის სევდაში და ეს პიროვნება არის ფიქრობს უკვე, ნუ ამის მერე როგორ მოიქცეს. Ვნახოთ, როგორ გზნობდა თავს თქვენთან. Როგორ გზნობდა თავს თქვენთან. Თქვენთან ურთიერთობის დროს მას ჰქონდა, იცით როგორ შეგრძნება, რომ აი როგორ მოვიქცე, გავუშვა ეს ქალი ჩემგან თუ არა, გავუშვა თუ არა, ნუ რაღაც ესეთი მომენტები ჰქონდა. Საერთაშორის კაი მაგარი ტვინარეული კაცი ჩანს აი ეს პიროვნება, თქვენი არჩეული პარტნიორი. Აი ეს პიროვნება ნახეთ. Ეს პიროვნება ან დამოკიდებულია რაღაცა, რაღაცა საშუალებაზე, რომელიც საშუალება, რომელიც გონებას ბინდავს, ბინდავს, აბროებს. Ეს შეიძლება იყოს სასმელი, შეიძლება იყოს ნარკოტიკი, შეიძლება იყოს მოსაწევი, ნუ რა ვიცი, შეიძლება იყოს რაღაცა ფსიქოტროპული, რაღაცა წამალი, ესეც შეიძლება. Მისი ცვალებადი ხასიათი სწორედ აქედან გამომდინარეა, რომ პერიოდულად ეს პიროვნება რაღაცას ღებულობდა. Ვნახოთ აბა თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ, თქვენი მონატრება. Თქვენი მონატრება მის მიმართ. Თქვენი მონატრება. Იცით რა არის, თქვენ უკვე რაღაც გაციებული ხართ მის მიმართ, უკვე აი ძალიან ძალიან დაღლილი ხარ, დაღლილი ხართ მისი ფოკუსების მიმართ, უკვე აი ყელში გაქვთ ამოსული მისი ფოკუსები. Მისი ტყუილები, მისი სიცრუე ყოველ ნაბიჯზე. Უკვე ყელში გაქვთ ამოსული და ამან გამოიწვია თქვენი უკვე გაციება. Da, შესაბამისად, ზურგს აქცევთ ამ პიროვნებას. Ზურგს აქცევთ, ნახოთ აბა რას იზავს ეს პიროვნება, რას მოიმოქმედებს თქვენს დასაბრუნებლად. Რას მოიმოქმედებს? Აქ ჩანს რვიანის კვერთხები. Არ არის გამორიცხული, რომ იბრძოლოს იმისათვის, რომ თქვენ შეგინარჩუნოთ. Ვნახოთ აბა რა მიზნით უნდა თქვენი შენარჩუნება. Რა მიზეზით, რა მიზნით. Ramizezit rami, აქ ამოვიდა სექსუალობის ნიშანი, კვერთხი, უბრალოდ პარტნიორი უნდა რომ შეინარჩუნოს პატიოსანი, ერთგული ქალბატონი, როგორც თქვენ ხართ მისთვის. Აი ეს უნდა მეტი არაფერი, სექსუალური პარტნიორი. Ამ კაცისთვის თქვენ წარმოადგენთ მხოლოდ სექსუალურ პარტნიორს. არ გეწყინოთ, მაგრამ ესე ამოვიდა. Რატო უნდა გეწყინოთ ჯერეთი, ეს არის საჯარო გაშლა. Საჯარო გაშლა, ვისაც გონია რომ ეხლა მასზე ვსაუბრობ, შეიძლება სულაც არ არის ესე. Შეიძლება თქვენ არ იყოთ და სხვა იყოს. ზოგი ძალიან ასერიოზულებს ამ საჯარო გაშლებს და პირდაპირ მსაყვედურებს, რომ რატომ არ დაასრულეთ და რატომ არ დაამთავრეთ, კიდე იყო მან რაღაცა გაგრძელებები, რატომ არ გვაჩვენეთ ბოლო კადრი და ასე არ შეიძლება და ჩემო კარგებო, ეს არის საჯარო გაშლა. Მე უფლებას ვიტოვებ, რომ ბოლო კადრი არ გამოვაჩინო. Შეიძლება ძალიან ისეთი უარყოფითი ნეგატიური ინფორმაცია იყოს იმ ბოლო კადრში. Რატომ უნდა გავასაჯაროო? Რატომ უნდა, ასე ვთქვათ, დაგთრგუნოთ, გაგანერვიულოთ, ხო? Რატომ? Ამიტომ ჯობს რომ ყოველთვის ისეთ რაღაცა პოზიტიურ ჭრილში გამოსავალი, აი რაღაც ესეთი გამოსავალი რჩევები, პოზიტიური ინფორმაციები. Ხო, ეს არ ჯობს. Ეს არ ჯობს. Კი, ჯობს ეს. Ვნახოთ შემდეგ რა ხდება. Ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. Ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. Დადგება დრო, რომ თქვენ მისთვის მიუწვდომელი იქნებით. მიუწვდომელი იქნებით. Ამ პიროვნებამ შანსი ვერ გამოიყენა. Იყურება წინ რაღაცა თავისი ის აქვს გზა, მაგრამ თქვენკენაც რჩება თვალი. Თქვენ როგორც მიუწვდომელი, ნუ რაღაც აი ესეთი. Აი შეხედეთ. Აი. თქვენ გადიხართ მისი ცხოვრებიდან. Ამ პირო ეს პიროვნება კიდე პირველი დღიდანვე გასვლას აპირებდა, მაგრამ შემოგრჩათ და შემოგრჩათ. შემოგრჩათ, იმიტომ რომ თქვენზე უკეთესი ვერ ნახა. Აი ნახეთ თქვენ როგორ ჩანხართ უკვე. თქვენ ჩანხართ აქ როგორც ესეთი ქალბატონი, რომელიც ეწინააღმდეგება მას. ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში იყო, როგორც აი თავისუფლებას გიზღუდავდათ. თავისუფლად სუნთქვაც კი არ შეგეძლოთ მის ხელში.
თავისუფლად გასვლა გამოსვლაც არ შეგეძლოთ მის ხელში. Da, როგორ ფიქრობთ, ახლა შეგელევათ ეს პიროვნება ასე, აი ამ მიღწევებს, რასაც თქვენთან მიაღწია ასე ადვილად დათმობს? Აბა ვნახოთ ერთი, ამ პიროვნების სურვილი რომ მის გვერდით იყოთ სულ. Თვითონაც არ იცის რა უნდა. Ამ პიროვნებამ ფაქტია რომ თქვენი შანსი გაუშვა ხელიდან, პერსპექტივა. Სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით გაუშვა ხელიდან, თქვენ კარგავთ. Ეს პიროვნება, იმიტომ რომ არის რაღაცნაირად აკვიატებული აზრები აქვს, თავისი რაღაცა მიზნები აქვს და ცდება თავის აზრებში. Არასწორად აზროვნებს ეს ადამიანი. Აი ნახეთ, ეს ადამიანი აქ ჩანს, როგორც თავის ამპლუაშია რა. თავის ამპლუაშია რაღაცა, თავისი გზა აქვს და აი ესე მიდის ძალიან ისე რეაქტიულად აი ამ თავის გზაზე. Და ნუ ეხლა ჩვენ ამ პიროვნებაზე არ ვსაუბრობთ, მაგრამ მას ეს გზა რაღაცა ცუდი მიმართულებით მიყავს. ძალიან ცუდი მიმართულებით მიყავს. Აბა საით მიყავს მას ეს გზა. Უფრო სწორად, ამ გზას ეს პიროვნება საით მიყავს. Ამ პიროვნებას რომ მგონია რომ გაიმარჯვებს, აი ამ გზაზე მსვლელობით, სულაც არ არის მასე. Საბოლოოდ ჩანს ეს პიროვნება აი ასე, ანუ ვსაუბრობთ რაზე? ვსაუბრობთ რაზე? Როგორ შეხვდება თქვენს გადაწყვეტილებას კონკრეტული პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება? Ხო, მოკლედ კონკრეტული პიროვნებისგან თქვენ გადიხართ. Da, ის საბოლოოდ ჩანს ასე მარტო და სევდაში, იმიტომ რომ არა მარტო თქვენ, საერთოდ ბევრი პერსპექტივა გაუშვა ცხოვრებიდან. Შეიძლება ითქვას, რომ სულელურად განლია თავისი ცხოვრება. Აი ესე. Და ვნახოთ აბა თქვენ როგორ ხედავთ ამ ფონზე მასზე საკმაოდ ვილაპარაკეთ. Თქვენ როგორ ხედავთ ამ ფონზე? Ой. კინავამ გადამეპნა. Принципში გადამეპნა კიდევ ახ, მაგრამ ძირს არც ერთი აღარ აღნევია. თქვენ როგორ ხედავთ მის გარეშე ვნახოთ. თქვენ როგორ ხედავთ მის გარეშე, აბა ერთი ესეც ვნახოთ და ასე დავასრულოთ ჩვენი საუბარი. თქვენ ნუ რაღაცა პერიოდი თქვენც ივიშვიშებთ და იტირებთ და მონატრებაც გექნებათ. აი ეს მონატრებაც გექნებათ. Მაგრამ პერსპექტივა გამოჩნდება ძალიან ფრიად კარგი. ეს იქნება უფრო შემოქმედებითად და რაღაც კარიერული წარმატება, კარიერული რაღაცა გზა ვითარდება. Da, ცოტა არ იყოს კიდევ გეფიქრებათ ამ კონკრეტულ პიროვნებაზე, მაგრამ ეხლა როლები შეიცვლება, ნახეთ. Ეს პიროვნება გეხვეწებათ თქვენ. აი ეს. ეს პიროვნება გეხვეწებათ თქვენ. რაღაც ისე ჩანს მომავალში. მომავალზეა საუბარი. აბა რას გირჩევთ ტარო? ინფორმაცია არ ვრცელდება მათზე, ვისაც გავუშალე უკვე პერსონალურად ტარო. ასე რომ ჩემოკარგებო, ეს თქვენი ინფორმაცია არ არის. ვისთანაც ვისაუბრე უკვე და ვისთანაც გაიშალა ტარო არსებულ აი ამ მსგავს სიტუაციაზე. ვნახოთ თქვენ ერთად როგორ ხედავთ მარტო ჩანხართ თქვენც და ისიც. არა, ეს არ არის ერთად ყოფნის ინფორმაცია. არა, ის გააგრძელებს, ისევ განაგრძობს ეს პიროვნება თავის რაღაცა ისეთ გიჟურ რაღაცა მსვლელობას, რაღაცა თავისი აკვიატებული გზა აქვს და მიდის იმ გზით. დაანებეთ თავი, დაანებეთ, თქვენ ვერ გამოზრდით ამ პიროვნებას, მას უკვე არჩეული აქვს თავისი გზა და გაუშვით. სამყარო მიხედავს ამ პიროვნებას. მოკლედ შემოკარგო, ქალბატონებო, თქვენ აღწევთ თავს ამ პიროვნებას ძალიან ისე მშვიდობიანად და თქვენ რაღაცა საქმეს გამონახავთ. რაღაც კარიერაში წარმატება ჩანს, წინსვლა ჩანს, ძალიან ისეთ კმაყოფილება ჩანს. ხანდახან მოგეძალებათ ხოლმე მონატრება ამ პიროვნების, მაგრამ შემდეგ ისევ გადაგივლით ხოლმე, იმიტომ რომ
ძალიან ძალიან ცეთი ცუდი მომენტები გახსენდებათ მისგან, რომელიც უბრალოდ აღარ ხეს რომ დაბრუნდეს, გესმით? Აღარ ხეს თქვენი თავით გეცოდებათ. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ასე თემაზე. Როცა გაიგებს თქვენი პარტნიორი თქვენს გადაწყვეტილებას, რა სიზავს, როგორი მოქმედებს, როგორი მოქმედებს თქვენი გადაწყვეტილება მასზე. Აი ესე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ და მიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurut jamrtveloba, bedinereba, kargat qopna da ftishetsebna khonodet. Momoval shekhvedramde.